მიაქციეს მონაწილეობის მიღება სურდა, მაგრამ დავაგვიანე ამ აქციაზე და ამიტომაც უნივერსიტეტთან ვერ დავესწარი, ამიტომაც შევარდი რუსთაველზე. და როდესაც მე მივედი, უკვე იქ პოლიცია მისული იყო და ანუ დემონსტრანტთა უმეტესობა იყო ტროტუარზე. ანუ მე არ მინახავ სალონაწილზე მსვლელობა. დაძაბული იყო სიტუაცია, ვიღაცას მანქანაში ტენიდნენ, ვიღაცას ცემდნენ, ანუ ვერ გავერკვია თავიდან რა ხდებოდა. მეყავ ჩემს მეგობართან ერთად, რომელიც შემდეგ აიყვანეს ცოტა ხანში. ორი პოლიციელი და ორი უფორმო ადამიანი შემოიჭრნენ ასე თქვი ტროტუარზე და ჩემს გვერდით მდგომი პიროვნება, რომელიც ასევე ტროტუარზე მოდიოდა, აიყვანეს და წაიყვანეს მანქანასთან. მარკო პოლო რესტორანთან. ანუ რუსთავის გამზირზე დიახ. უმეტესობა მე რაც დავინახე, მხოლოდ პოლიციელები იყვნენ სავალნაწილზე და ასევე უფორმო ადამიანები, მაგრამ ისინი პოლიციელებთან ერთად მოქმედებდნენ, ამიტომაც არ იყვნენ აქციის მონაწილეები, ასე ჩავთვალეთ. როდესაც ჩემს გვერდით მდგომი ახალგაზრდა აიყვანეს, ხო, ის ვარდისფერ მაისურიანი ახალგაზრდა იყო ერთ-ერთი, რომელიც აქტიურად მონაწილეობდა, ანუ ჩვენსკენ თითით აჩვენა, რომ აი ის არის და შემდეგ პოლიციელები მასთან ერთად შეთავაზეს მოვიდნენ და აიყვანეს ეს ახალგაზრდა. აფიცილის მიხედვით შეარჩიეს, ანუ შეიძლება მანამ ეს სანციტუტ გამოდიოდა ან რაღაცა, იმიტომ რომ მე როდესაც მივედი, უბრალოდ გვერდიგვერდ მივდიოდით და უბრალოდ მოვარდნენ, რასაც ქვია და აჩვენეს თითით, რომ აი ეს არის, ეს არის და ანუ მეტი თქო ესეთი არ გამიგია რა პრინციპით აიყვანეს ის კონკრეტული ახალგაზრდა. ძალიან ბევრი ახალგაზრდა აიყვანეს იმ მომენტში რუსთაველის პროსპექტზე და ჩვენ შემდეგ გადავიდეთ სხვათ ეკონომიკის სამინისტროსთან რაღაც ჯგუფმა, ანუ რაც დავრჩით ფაქტობრივად და პოლიციელები ჩვენ გამოყვნენ, ანუ იქაც და ბოლოს უკვე რომ დავშალეთ და ანუ ორორნი ვიყავით და სახლში მივდიოდით, მაშინაც ბოლო მომენტამდე ჩვენთან ერთად იყვნენ და ანუ რეალურად ამდენი პოლიციელი არ იყო, ძალიან დიდი მასშტაბის აქცია. არ მინახავს სხვა აქციებზე, ანუ ძალიან დიდი რაოდენობა იყო პოლიციელების, როგორც მანქანები, ისევე თვითონ ეკიპერთა წევრები. მანქანები იყვნენ სოლზე, ანუ რუსთაველის პროსპექტზე და ქვემოთაც და ანუ თვითონ რაოდენობა პრივად უფრო მეტი იყო, ვიდრე ჩვენ ვიყავით რეალურად. Ну, რეალურად რაც დავინახე, იყო საკუთარ აგრესიულ დამოკიდებულება დემონსტრანტების მიმართ.